მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენო სტუდენტებო, ანატომიის დეპარტამენტის პროფესორებო, ტელესტუდია პულსის მაყურებლებო. დღეს ჩვენ მეორეჯერ ხვდებით ერთმანეთს, რათა ვისაუბროთ ერთზე მნიშვნელოვან და ძალიან რთულ ორგანოზე, რომელიც ადამიანის ორგანიზმში განაგებს ყველას და ყველაფერს. წინალერცია მიეძღვნა ამ ორგანოს აღნაგობას. ვეცადეთ, რომ დაგვედგინა რა არის თვითონ ტვინი და დღევანდელი ლექციის თემა გახლავთ, როგორ მუშაობს აღნიშნული ორგანო. მე მინდა გითხრათ, რომ არც ერთი ორგანო ისე მნიშვნელობას არ იძენს ადამიანის ცხოვრებაში, როგორც თვითონ ეს ორგანო, რომელიც განაგებს ყველას და ყველაფერს აბსოლუტურად. ჩვენ ვიცით უკვე, რომ ცენტრალურ ნერვულ სისტემაში დაახლოებით 100 მილიარდი ნეირონია. 100 მილიარდი ნეირონიდან არც ერთი ნეირონი ერთმანეთს არ გავს. ორი ერთნაირი ნეირონის ნახვა მსოფლიოს არც ერთ ადამიანის ტვინში არ არის შესაძლებელი, რომ მოინახოს ორი ერთნაირი ფორმით, ზომით, მნიშვნელობით და ფუნქციით ნეირონი. 100 მილიარდი ნეირონი, რომელიც ბუნებამ განალაგა ჩვენ ქალას ღრუში და წარმოგვიდგინა ორგანოს სახით, რომელსაც ცენტრალური ნერვული სისტემის ცენტრალური ორგანო თავის ტვინი ჰქვია, ოდითგანვე იპყრობდა მეცნიერების ყურადღებას და ოდითგანვე საიდუმლოებით მოცული იყო თვითონ ამ ნეირონების აღნაგობა და მისი ფუნქცია. გავახსენოთ წინა ლექციიდან, რომ ნეირონები ერთმანეთთან ამყარებენ კავშირებს. ერთი ნეირონი, თითეული ნეირონი, 5-დან 250,000-მდე სხვა ნეირონს უკავშირდება. ამასთანავე ერთად, ესე იგი რამოდენიმე ტრილიონი კავშირი არის ნეირონებს შორის. მე მინდა გითხრათ, რომ ნეირონთა შორის კავშირი გამუდმებით მიმდინარეობს. ყველა ნეირონი ყოველ 1 საათში იცვლის კავშირის ობიექტს და გადადის სხვა ორ ობიექტზე. ესე იგი თითეული ნეირონი ყოველ 1 საათში იცვლის კავშირის ობიექტს და სხვა ორ ნეირონზე გადადის. მაშასე ყოველ 1 წამში 2 მილიონი ახალი კავშირი მყარდება ცენტრალურ ნერვულ სისტემაში. ცენტრალური ნერვული სისტემის ეს კავშირები ხორციელდება სინაფსების საშუალებით. მე სინაფსებზე აღარ ვილაპარაკებ, აქ სლაიდზე კარგად ჩანს. ეს სინაფსები უნიკალური საშუალებაა, რომელიც ბიოდენის დატარების დროს ბიოდენს უქმნის შესაძლებლობას, რომ ის არ შემცირდეს და მუდმივად შეუცვლელი მივიდეს დანიშნულების ობიექტამდე. ორი სახის კავშირებია სინაფსური, ერთი დახლავთ ბიოელექტრო ელექტრული კავშირები და მეორე ქიმიური კავშირები. ქიმიური კავშირები ზუსტად განაპირობებენ სინაფსის მომტანი და გამტანი ბოლოების ერთმანეთთან დაკავშირებას და მათ შორის ინფორმაციის გატარებას. მოდით გავიხსენოთ წინა ლექციიდან ერთი ასეთი კლიპი. ამ კლიპზე მოცემულია, თუ როგორ მყარდება ასაკის მატებასთან ერთად ნეირონებს შორის კავშირები. ახალშობილში უკვე გარკვეული რაოდენობა ნეირონებისა ერთმანეთთან დაკავშირებული გახლავთ. ისე არა და მუცლად ყოფნის პერიოდში ნეირონები ერთმანეთთან კავშირებს ამყარებენ, ინფორმაციას სვლიან და ასე ვთქვათ, ელაპარაკებიან ისინი ერთმანეთს, რა თქმა უნდა, თავის ნებაზე. თანდათანობით მატულობს ნეირონთა შორის კავშირები ასაკის მატებასთან ერთად. 2 წლის და 3 წლის ასაკში ის ძალზედ ინტენსიურია. 6 წლის ასაკისთვის მისი კავშირი ყველაზე პიკსაც აღწევს და 6 წლის ბავშვის ასაკის მიღწევის შემდეგ ნეირონთა შორის კავშირები თანდათანობით მცირდება მთელი სიცოცხლის განმავლობაში. მატულობს თვითონ ტვინი თავის მოცულობაში და განსაკუთრებით აღსანიშნავია და მთელი მეცნიერების ყურადღება იმან მიიყრო, რომ ერთი ხვეული, რომელსაც გირუს ჰიპოკამპის, ანუ ზღვისცხენის ხვეული დავარქვით, ჩვენ მორფოლოგებმა ზომაში მატულობდა. თქვეს, რომ აი ამ გირუს ჰიპოკამპიში, ანუ ზღვისცხენის ხვეული გახლავთ ადგილი, სადაც ინფორმაცია უნდა ინახებოდეს და მეცნიერება მთლიანად ზღვისცხენის ხვეულზე გახლავთ დამოკიდებული. მაგრამ თურმე ეს ასე არ ყოფილა. გიომგმა სულ ახლახანს 10 წლის წინ დაადგინა, რომ თვითონ ნეირონთა შორის კავშირების შედეგად იქმნება ნეირონთა ქსელები,
რომელიც კონექტომის სახელწოდებით არის ცნობილი და თვითონ იმ მეცნიერებას, რომელიც აი ამ კონექტომებს სწავლობს, კონექტომიკა ჰქვია და თვითონ ამ მეცნიერმა პირველი შრომა გამოაქვეყნა კონექტომის შესახებ. მოდით ახლა ჩვენ რო ეს მარტივად გავიკროთ, ასე ვთქვათ, რომ ნეირონთა შორის კავშირები ერთმანეთთან ისეა დალაგებული, რომ იქმნება ფენობრივი კავშირი ერთმანეთთან და მეცნიერების დიდი უმრავლესობა ამტკიცებს, რომ ამ კავშირს პირამიდული ფორმა აქვს და პირამიდული ფორმა საშუალებას იძლევა უფრო სწრაფად დამყარდეს ნეირონთა შორის კავშირები და ზუსტად აი ამ კონექტომების მუშაობაზე გახლავთ დამოკიდებული თვითონ ტვინის მუშაობა და ის პროდუქტები, რომელსაც ჩვენ ტვინის მუშაობის პროდუქტების სახით ვღებულობთ. აღსანიშნავია ერთი გარემოება, რომ მთავარი პროდუქტი, რომელიც ტვინის მუშაობის შედეგად მიიღება, ეს გახლავთ ჩვენი გარე სამყარო, ანუ ჩვენი აღქმის ობიექტი, ანუ ჩვენი გარემოცვა. რა ისმება კითხვა, არ არსებობს ტვინის გარეშე? დიახ, თვალებს თუ დავხუჭავთ, ჩვენ დავრწმუნდებით, რომ თითქოს არ არის არც აუდიტორია, არც არავის ჩვენს გვერდით, საკმარისია გავაღოთ თვალი, რომ ყველაფერი თავის ადგილზე დაბრუნდება. მაშასე აღქმის ობიექტიც ყოფილა გარემო თვითონ ტვინისათვის და ამასთანავე ერთად უნდა აღინიშნოს, რომ ადამიანი გახლავთ ერთადერთი, მე ძალიან მიჭირს თქმა სიტყვისა ცხოველი, ერთადერთი არსება, რომელიც გარემო პირობებს კი არ ეგუება, არამედ თვითონ იგუებს გარემო პირობებს თავისი შესაძლებლობის და მოთხოვნილების მიხედვით და ის გარდაქმნის გარემო პირობებს ისე, როგორც მას აწყობს და ამით განსხვავდება ის ყველა დანარჩენი თანამოძმისგან და თავისი ცხოველებისგან. შესაბამისად, ამისაც ის ტვინის აგებულებითაც განსხვავდება მათგან. თუმცა შესაძლებელია ჩვენ რაღაც მსგავსება, მაგალითად აი ამ სურათსა და ირმის რქებს შორის ვნახოთ, მაგრამ მათი მსგავსება მხოლოდ ბიოლოგიის დამთხევა გახლავთ და მეტი არაფერი. ეს სურათი გახლავთ ის კაპილარული ქსელი, რომელიც ამარაგებს თვითონ თავის ტვინის ქერცს სისხლით, რომელსაც ესოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს თავის ტვინისათვის, ვინაიდან ეს გახლავთ ორგანო, რომელიც ყველაზე უფრო მეტი რაოდენობით მოითხოვს ჟანგბადს და ყველაზე უფრო მეტი რაოდენობით მოითხოვს ენერგომატარებლებს. მინდა მიაქციოთ ყურადღება ამ სლაიდს. აქ არის გამოხატული ისევ გირუს ჰიპოკამპის, ანუ ზღვისხენის ხეული და მასთან ერთად პატარა ბირთვი, რომელსაც ამონის რქა ეწოდება, მას ამიგდალასაც უძახიან და ეს გახლავთ თალამუსი, ანუ ეს გახლავთ ცენტრალური ნაწილი თვითონ თავის ტვინისა და ჰემისფეროებისა და მოდით შევთანხმდეთ, რომ ეს გახლავთ ცენტრი, სადაც შემოსული ინფორმაცია ხარისხდება. კი არ ხარისხდება, შემოსულ ინფორმაციას ედება სათანადო კოდი, შემოსულ ინფორმაციას ედება სათანადო შტრიხკოდი, სათანადო შტრიხკოდისა და სათანადო კოდის დადების შემდეგ ინფორმაცია იგზავნება იმ კონექტიურ ველში, იმ კონექტომებთან, რომელთანაც ის უნდა მივიდეს. საქმე იმაში გახლავთ, რომ თვითონ ტვინის მუშაობა გამოიხატება შემდეგ სამუშაოს შესრულებაში: ინფორმაციის მიღება, ინფორმაციის გადამუშავება, გადამუშავების შედეგად ინფორმაციის დახარისხება საჭირო და არასაჭირო, და საჭირო და არასაჭიროების შემთხვევაში გამოყოფა, რომელი მნიშვნელოვანია და რომელი არ არის მნიშვნელოვანი, და რაც გასაკეთებელია, ბრძანების გაცემა ამ სამუშაოს შესრულებისათვის. და ეს ყველაფერი ხორციელდება მხოლოდ და მხოლოდ წამის მიასეთ ნაწილებში. თქვენ წარმოიდგინოთ, რომ ინფორმაცია, რომელიც ყოველ ერთ წუთში შედის თვითონ თავის ტვინში, ადამიანის თავის ტვინში, 2.5 მეგაბაიტია, მეგაბაიტი გახლავთ. 2.5 მეგაბაიტი გიგანტური ინფორმაცია და დღეღამის განმავლობაში ადამიანის თავის ტვინში შედის ინფორმაცია, რომელიც გიგაბაიტებთან შედარებით, რომელიც ედრება დედამიწაზე ყველა მობილური ტელეფონით და დედამიწაზე ყველა ციფრული კავშირით ერთმანეთთან დამყარებულ კონტაქტების რიცხვს. წარმოვიდგინოთ ორგანო, რომელსაც თვითკმარი ორგანო ქვია, რომელიც ჩვენ გვამყარებინებს კავშირს გარემო პირობებთან, ამასთანავე ერთად მას დიდი სამუშაო აქვს შესასრულებელი, რომ თვითონ თავის უზრუნველყოფა გააკეთოს და ამუშაოს ყველა ის სისტემები და ყველა ის ორგანოები, რომელიც ჩვენი სიცოცხლისათვის, უფრო სწორად მისი სიცოცხლისათვის არის საჭირო. მოდით დავსვათ საკითხი ასე: როდის იწყება სიცოცხლე? ჩვენი, როდის იწყება სიცოცხლე მისი? მისი სიცოცხლე იწყება ჩანასახოვანი განვითარების მეორე კვირიდან,
ჩვენი სიცოცხლე დაბადების შემდეგ იწყება პირველი ჩასუნთქვისა და პირველ ტირილთან ერთად, მაგრამ მისი სიცოცხლე მთავრდება თუ არა, ჩვენი სიცოცხლეც მაშინვე უკვალოდ ქრება. სწორედ ამიტომ ეს ნახლავთ ერთადერთი ორგანო, რომელიც ადამიანის სიცოცხლესთან ნახლავთ იდენტიფიცირებული, რომ ამ ორგანოს გარეშე ადამიანს არსებობა არ შეუძლია. ხშირად ასეთ ტერმინებსაც კი ხმარობს ადამიანი, რომ მე ასე ვიფიქრე, მე ასე გადავწყვიტე, მე და ჩემი ტვინი დაუშვათ. არასდროს არ იტყვის მე და ჩემი ღვიძლი, მე და ჩემი თირკმელი, ანდა მე და ჩემი კუჭს ასეთი პრობლემები გვაქვს რა დასაწყვეტიო. კუჭის, ღვიძლის, თირკმლის, ნაწლავის და გულის პრობლემებს თვითონ წყვიტავს ეს ორგანო ისე, რომ ეს ორგანო ჩვენ ამას არ ვეკითხება. კი ბატონო, ევოლუციის კიბეზე ადამიანი ამ კიბის ყველაზე მაღალ საფეხურზე მდგომი არსება გახლავთ. ჩვენ ძალიან ახლოსა ვართ ჩვენი გენომით, ჩვენ თანამოძმეებთან, შიმპანზეებთან, ძალიან ახლოსა ვართ, თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენი გენომის შემადგენლობით ხორბლის მარცვალთანაც. ხორბლის მარცვლის გენომი ადამიანის გენომისაგან მხოლოდ დაახლოებით 10 ჩამოსათვლელი გენთა რაოდენობით განსხვავდება. რა, ისეთ სიცოცხლეა და ჩვენი სიცოცხლეა. მაშასე სიცოცხლეს ჰქონია რაღაც თავისი კოდი, რომელთა ჩვენ ერთმანეთს ან გავართ და ან არ გავართ. მაგრამ ყველა ცოცხალი, დააკვირდით სლაიდს, ყველა ცოცხალისთვის დამახასიათებელი გახლავთ შემდეგი: მე არსებები და ცხოველები მყავს ხედველობაში. შემდეგი აუცილებელი საკითხების გადაწყვეტა. ეს არის რეპროდუქციული რწევა, ეს არის კვებითი რწევა და ეს არის სოციალური რწევა. ეხლა სოციალურ რწევაში მოდით მხოლოდ დომინანტურობა ვიგულისხმოთ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ სოციალური რწევები დანარჩენი, რომელზედაც მოგვიანებით მექნება მესაუბარი, რომელიც სხვა რეფლექსებთან არის დაკავშირებული, ეს მხოლოდ შემდეგში ყალიბდება თავის ტვინში. ესე იგი, როდესაც ადამიანი იბადება, მის ტვინში უკვე ჩაწერილია პროგრამა, რომელი პროგრამის შესაბამისად ის ყველა აი ამ ქცევებს ახორციელებს დამოუკიდებლად. ეს არის რეპროდუქციული, ეს არის კვებითი და ეს არის დომინანტობის პრინციპი. ამ სამიდან ყველაზე მნიშვნელოვანი კვებითი გახლავთ. როდესაც კვებითი თვითდაკმაყოფილებას ღებულობს ორგანიზმი, მეერე მოსდის მას სურვილი რეპროდუქციისა და თავისი სიცოცხლის გაგრძელებისა და ამითიც რო დაკმაყოფილდება, შემდეგ უკვე დომინანტურობის პრინციპი. მე მინდა გითხრათ, რომ ცხოველებში ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი გახლავთ დომინანტურობის პრინციპი. დომინანტურობის პრინციპიდან გახლავთ გამომდინარე ის, რომ ადამიანია მარტო ერთადერთი ცხოველი, რომელსაც შეუძლია თავისი საკვები ოჯახის წევრის გარეშე სხვასაც მიაწოდოს და მას დაუნაწილოს. დანარჩენი არც ერთი ცხოველი გარდა შვილისა და გარდა თავისი ოჯახის წევრისა საკვებს არცეც არ უნაწილებს. დომინანტობის პრინციპიდან გახლავთ გამომდინარე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური საკითხი, ამას ჩვენ ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდებით, რომ ადამიანს თანაგრძნობის უნარი აქვს. ადამიანი მარქს კითხეს, როდის გახდა ადამიანი ადამიანათო, როდის ირცაო? მაშინ, როდესაც პირველი ყვავილი მიიტანა საფლავზეო და ესე იგი, როცა გაუჩნდა თანაგრძნობის გრძნობა. მაგრამ აქ ერთი კითხვა ისმება. თანაგრძნობაც არის და თანაგრძნობაც. ადამიანს თურმე უფრო კომფორტულად გრძნობს თავს, როცა სხვას გაჭირვებაში თანაუგრძნობს, ჭირში უდგას გვერდით, როცა ის ხინში უდგას სხვას გვერდით და როცა ის მის წარმატებაში ღებულობს მონაწილეობას, მთლად კომფორტულად ვერ გრძნობს თავს, ვერ გრძნობს, იმიტომ რომ დომინანტური პრინციპიდან გამომდინარე ეს დალხენილი და მოწინავე და აი ასეთი წარმატებული პიროვნება შესაძლებელია მისი კონკურენტი აღმოჩნდეს. ესე იგი, ჩვენ დომინანტობის პრინციპიც მკაცრად ბავშვს გამოხატული. მაშასე წინალერციიდანაც იცით, რომ ეს სამივე პრინციპი თავს იყრის ტვინის სტრუქტურაში, რომელიც ძველი ტვინის, ანუ არქეპალიდუმში იყრის თავს, ყველაზე ძველ ტვინში. მეორე ტვინი, რომელიც მას ირგვლივ აკრავს, ეს ლიმბური სისტემა გახლავთ, ეს ემოციების სფეროა, ეს გახლავთ მარტო პრიმატებისთვის დამახასიათებელი და შემდეგი გახლავთ გარეთ, ანუ მესამე ტვინი, გახსოვთ თქვენ წინალერციიდან სამი ტვინი ერთ კოლოფში, მესამე ტვინი, რომელიც ტვინის ქერქის სახით იყო წარმოდგენილი და ამ მესამე ტვინმა გადაფარა ყველა და ყველაფერი და შესაბამისად ამისა დაიყო ჩვენი მოქმედებების შემდეგნაირად: არაცნობიერი, ქვეცნობიერი და ცნობიერი. ფაქტი გახლავთ ის გარემოება, რომ ადამიანი თავისი საქმიანობის და ქმედების 80%-ს არაცნობიერად აკეთებს.
ისე რომ ქერქი მასში არ მონაწილეობს. მასში მონაწილეობს მხოლოდ ის სტრუქტურები, რომელიც ლიმბურ სისტემაში და რომელიც ძველი ტვინის შემადგენლობაში არის. რაც შეეხება ქვეცნობიერი შემდგომში შეძენილი, დაბადების შემდეგ შეძენილი პირობითი რეფლექსები გახლავთ, რომელიც არის იმ სიმაღლეზე მთელი სიცოცხლის განმავლობაში, როგორც არაცნობიერი იყო, მაგრამ არაცნობიერისგან იმით განსხვავდება, რომ არაცნობიერი არასდროს არ იცვლება მთელი სიცოცხლის განმავლობაში, არ მატულობს მისი, არ კლებულობს მისი შესრულების ენერგია, არ კლებულობს მისი შესრულების დროულობა და რაც შეეხება პირობითი რეფლექსები თანდათანობით და ამბითი განსხვავდებიან არაცნობიერისგან, რომ პირობითი რეფლექსები გარკვეული პირობებიდან გამომდინარე შეიძლება შეიცვალოს. ახლა რაც შეეხება თვითონ ქერქს, თავის ტვინის ქერქი მხოლოდ მაშინ ერთვება მუშაობაში, როცა მისი ჩართვა აუცილებელია და მისი ჩართვის დროს ის ასრულებს უმაღლეს ნერვული მოქმედებისთვის დამახასიათებელ თავის საქმიანობას, რაც იმაში გამოიხატება, რომ ნებისმიერ რეფლექს წყვეტს ნებისმიერ დონეზე და თავისი ბრძანებებით ასრულებს იმას, რაც გასაკეთებელი გახლავთ. ისმება კითხვა, რა ყოველთვის ობიექტურობიდან გამომდინარე, ყოველთვის ლოგიკურობიდან გამომდინარე საქმიანობა ეს, რასაც ქერქი ასრულებს, არ არის ყოველთვის ლოგიკური. მაშინ ალოგიკური ქმედებები ახასიათებს, დიახალოგიკური ქმედებები ახასიათებს. ხანდახან ისეთ ქმედებას აურს ადგილი, როდესაც ადამიანმა არ იცის, რატომ მოხდა ეს გარემოება, როგორ ჩაიდინა მან ეს საქციელი. მაგალითად, ნებისმიერ გმირს, რომელსაც არ უნდა შეეკითხოთ ომის გმირობა, როგორ ჩაიდინეთ ბატონო თქვენ ეს გმირობა, აი აქ რო იბრძოდით ხელჩართულ ბრძოლაში, ყველა გეტყვის, რომ ჩავიდინე ჩვეულებრივად, არავითარი დატვირთვა მე არ მქონია. როგორ ბატონო თქვენ გადაარჩინეთ არა მარტო თქვენი სიცოცხლე, არამედ გადაარჩინეთ კიდე დაუშვათ 20-30 ჯარისკაცის სიცოცხლე. დიახ, გადაარჩინა, მაგრამ ვერ ამბობს როგორ გადაარჩინა. იქ სადაც ზღვარი სიცოცხლესა და სიკვდილს შორის ისე ახლოს არის, რომ ერთი ბეწვის ხიდია მხოლოდ, რომელსაც საომარი მდგომარეობა ჰქვია, ტვინი იქღებულობს იმ გადაწყვეტილებებს განჟის გარეშე, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რომელიც ერთია და ეს გამოსავალი სიცოცხლის გადარჩენით მთავრდება. და ამ გადარჩენის შემდეგ, როდესაც სიცოცხლე გადარჩება, აგრძნობინებს პიროვნებას, რომ ეს ყველაფერი მან გააკეთა და მან რო გააკეთა, ადამიანი გრძნობს თვითკმაყოფილებას ჩატარებული სამუშაოსათვის. მოდით ახლა შევთანხმდეთ ერთ გარემოებაზე, რომ ეს ორგანო როგორი ორგანოა თავისი მუშაობის ინტენსიურობის მიხედვით. უნდა გითხრათ, რომ ეს ორგანო გამუდმებით მუშაობს, მუდმივად მუშაობს. მას დასვენების რეჟიმი არ აქვს, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ იმყოფება დასვენების რეჟიმში, შედარებით დასვენების რეჟიმში და შედარებით აქტიურ რეჟიმში. ჩვენ რო დასვენება გონია, მუსიკის მოსმენა ყველაზე დიდი სამუშაო გახლავს ტვინისას. მე ამის შესახებ ვისაუბრე წინა ლექციაზედაც. ტვინმა თვითეული ბგერა უნდა დაალაგოს იქ, სადაც მისი დალაგების ადგილია, და მეორე მოსმენის დროს, თვითეულ ბეთჰოვენის სიმფონიის მთლიანად მოსმენის დროს, ის თქვას, რომელ ოქტავაში რა ბგერა იყო არასწორად აღებული, და ის აცნობოს პიროვნებას, რომ ეს მაშინ უფრო კარგად იყო, ვიდრე ეხლა მან რომ მოისმინა. ეს არის უდიდესი სამუშაო, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ეს ნახლავთ ერთადერთი სამუშაო, რომელიც თვითონ ავარჯიშებს ტვინის მუშაობას და სწორედ აქედან გამომდინარე, თქვენ მომავალი დედები ბრძანდებით, ეცადეთ, რომ თქვენი შვილები მუსიკის ზემოქმედებით ბისკვეშ გაზარდოთ, ვინაიდან ეს ტვინის ისეთ სტიმულაციას აგვაძლევს, რომ ის შემდგომში შეასრულებს თავის სამუშაოს უნაკლოდ. რას აკეთებს ძირითადად ტვინი, როგორ მუშაობს? ის ბიბიძებს სამუშაოს შესრულებისათვის? მე მინდა გითხრათ, რომ მთელი რიგი მეცნიერები ამტკიცებენ, მაგალითად კრივოგა, ანოხინი, დანარჩენი მეცნიერები, მთელი რიგი, როგორც ყოფილი საბჭოთა, ასევე ირივე ბერიტაშვილი, ჩვენი ცნობილი ფიზიოლოგი, რომ ტვინს ყველაზე უფრო მეტად რაც შეუძლია, ეს არის შეჩერების, დამუხრუჭების, უმუშევრობის, არდიბიძგოს სამუშაოს შესრულებისაკენ. რა სიზარმაცისაკენ დიბიძგოს? არა, მოგიწოდებს, რომ სამუშაოს თუ მანდა მაინც აუცილებლად უნდა შეასრულო სამუშაო, სამუშაო შესრულდეს ოპტიმალური გადაწყვეტილებით, რაც შეიძლება ნაკლები ენერგია იყოს ამ სამუშაოზე დახარჯული.
რთქან ნუ გაგიკვირდებათ და როდესაც ყველაზე დიდი სამუშაო რომელსაც წვინი ასრულებს ეს არის ფიქრი. როდესაც ფიქრი და რაიმე საკითხის გადაწყვეტაზე მსჯელობა, არა სიტყვიერი მსჯელობა, არამედ ფიქრის დროს მსჯელობა. მოვიყვანო ცოლად ეს პიროვნება თუ არ მოვიყვანო, მივირთვა ნაყინი თუ არ მივირთვა ნაყინი, ეხლა ჯობია ლექციაზე წასვლა თუ ჯობია ეხლა გავასწინო და შემდეგ. აი ამ პროცესებში ყველაზე რთულ სამუშაოს ასრულებს თვითონ ტვინი. ყველაზე რთულ სამუშაოს ასრულებს თვითონ ტვინი, იმიტომ რომ ჯერ მან უნდა წარმოიდგინოს, რას გაძლევს შენ ამ სამუშაოს შესრულება და მერე უნდა დაგაჯილდოს იმით, რომ მოგაწოდოს დოფამინის გარკვეული დოზა და თავი კმაყოფილად და ბედნიერად იგრძნო. შეგიცვალოს ხასიათი, შეგიცვალოს ემოცია და მოქცეს იმედი მომავალი ცხოვრებისა და გითხრას ის, რომ ეს ყველაფერი შენი გაკეთებულია. თქვენ წარმოიდგინეთ და სამუშაოს შესრულებისთვის შესრულებას ტვინს ურჩევნია, რომ მისთვის საჭირო ნივთიერებები თქვენ მოიპაროთ, უმუშევრად მიითვისოთ და უმუშევრად ქონდეთ, რომ მან ამაზე ენერგია არ დახარჯოს. რატო არ დახარჯოს? რა არის ასეთი ენერგოხაბი, რომელიც ენერგიას ასე უფრთხილდება? მედვედევი თავის ტვინის ინსტიტუტ მოსგას დირექტორი მოსკოვში ასერფია ამ ინსტიტუტს ამბობს, რომ ცოტა დროც და ალბათ ადამიანის ტვინიო თავის რეზერვებს ამოწურავს დედამიწაზე მუშაობით. როგორ რეზერვებს ამოწურავს? 4%-ით რო დატვირთული იყოს მუდმივად ის, ნახეთ, მუდმივად რო აგრძელებულ მდგომარეობაში 4%-ით ასრულებდეს სამუშაოს, 4% რო მაინც ფიქრობდეს ის, ჟანგბადის ნაკლებობით დაამთავრებდა სიცოცხლეს. დაამთავრებდა იმიტომ, რომ ის შემოსული ენერგია და ის შემოსული ჟანგბადი, რომელსაც ჩვენ სუნთქვიდან ვიღებთ, რომლის დასველებულ მდგომარეობაში 20% და რომლის მუშა მდგომარეობაში 25% მიაქვს, მას საკმარისი არ იქნებოდა იმ მთელი სამუშაოს შესრულებისათვის. მაშასე თვითონ ტვინში ყოფილა შემაჩერებელი, შემბორკველი, დამთრგუნავი მოწყობილობები, რომელიც არ გვიბიძგებს ჩვენ რაღაც სამუშაოს შესრულებისათვის. მაშასე არის თუ არა ამ სისტემის დარღვევის ნიშნები? არის ამ სისტემის დარღვევა. მაშინ, როდესაც ეს სისტემა ირღვევა, როდესაც შემაჩერებელი და შემაკავებელ ფუნქციას ტვინი ვერ ასრულებს, მაშინ პიროვნებას ზიადამიანური შესაძლებლობის საშუალება ეძლევა და ასე იბადებიან და ასე იქმნებიან შემდეგ გენიოსებად, ასე იქმნებიან პიროვნებებად, რომელსაც ზედმეტი შესაძლებლობის სამუშაოს შესრულება შეუძლია. თუ ჯარისკაცია დაუშვათ მიიღოს ისეთ ბრძოლაში მონაწილეობა და დაამარცხოს განუსაზღვრელი რაოდენობა ადამიანებისა კიბორგად იქცეს და ასე შემდეგ. ჩვენ ამ საკითხებს დაუბრუნდებით. ეს იგი მხოლოდ შეკავების შესუსტების დროს. დანარჩენ შემთხვევაში ტვინი თავის ფუნქციას ასრულებს შეთანხმებულად და თავის ზეგავლენას მუდმივად და თავის კონტროლს მუდმივად აწესებს ყველა ორგანოზე და სისტემაზე. ორი ჰემისფეროს სახით არის ის განლაგებული ცალ-ცალკე, ოღონდ ერთმანეთთან დაკავშირებული ჰემისფეროების სახით. აქ მისი ადგილი ჩანს ღრუ, სადაც ის გაყოფილია ერთმანეთისაგან და აქ მე ორი სხვადასხვა ჰემისფერო სხვადასხვა ფერებში წარმოგიდგინეთ. ერთის მარჯვენა, მეორეს მარცხენა ჰემისფეროა. ერთი ჰემისფერო პასუხისმგებელია ფერის, რითმის, ემოციის წარმოსახვის, სამგანზომელებიანი აღქმაზეა პასუხისმგებელი მეორე, მეტყვე ელება ლინგვისტიკა, ანალიზი, ციფრული ოპერაციები და რიგითობითი ოპერაციები. ისინი შეთანხმებულად მუშაობენ. თუ დაგვირდებით სურათს კარგად, ისინი ერთი ზომის სახით არ არის წარმოდგენილი. რა სხვადასხვა ზომის არის? დიახ, სხვადასხვა ზომის არის. ადამიანის ყველა ორგანოს, თქვენ უკვე კარგად იცით, სტუდენტები ვყავართ ხედველობაში, ადამიანის ორგანიზმში ფუნქციური ასიმეტრია ახასიათებს. არც ერთი ორგანო სიმეტრიული არ არის, არც ერთი ორგანო ერთმანეთის მიმართ სხვადასხვა წერტილებში სხვადასხვანაირად არის ერთმანეთისგან დაცილებული. არც ერთი წყვილი ორგანო ერთმანეთის ზომის, ფორმის და ადგილის მდებარეობის მიხედვით ერთნაირი არ არის. ასე ატვინის ან ერთი ჰემისფეროა დიდი, ან მეორე ჰემისფეროა დიდი.
აღმოჩნდა, რომ ან ერთი იყო დიდი, ან მეორე და უკვე დაიყო მეცნიერები, რომლებიც ამბობენ, რომ მემარცხენეებში მარჯვენა ჰემისფერო უფრო დიდია და მემარჯვენეებში მარცხენა ჰემისფეროები უფრო დიდია. აი ეს ჯერჯერობით დადგენილი არ ნახლავთ, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ორივე ჰემისფერო ერთდროულად მუშაობს და ორივე ჰემისფეროს ერთდროულად მუშაობის შედეგია ის, რომ ტვინი ახორციელებს ორმაგ კონტროლს, გაორებულ კონტროლს ყველა სისტემაზე და ყველა ორგანოზე. რას ნიშნავს? ლიმბური სისტემა ახორციელებს კონტროლს თავისი ჰორმონული სისტემით და ნეოკორტექსი ცალკე ახორციელებს კონტროლს მხოლოდ ბიოდენების საშუალებით. ეს ორმაგი კონტროლი და ამის გარეშე არის დარჩენილი სივრცეები, რომელიც კონტროლს, ქერქის კონტროლს გარეშეა, ქერქის კონტროლის გარეშე იმყოფება. ასეთი გახლავთ არქეო პალიდუმის 80% ქერქის კონტროლის გარეშეა და ნეოპალიდუმის, ანუ ლიმბური სისტემის 10%. 10% არის ქერქის კონტროლის გარეშე, რომელიც ჩვენ ემოციებზე საერთოდ არ არის დამოკიდებული, დანარჩენი ლიმბური სისტემისა მთლიანად ჩვენ ემოციურ სფეროზე, ჩვენ ჰორმონებზე, ტვინის ენდოკრინოლოგიაზე გახლავთ დამოკიდებული მისი მუშაობა. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ მთელი მე-20 საუკუნის განმავლობაში დაყვეს ზონება ტვინის სხვადასხვა ადგილები და თქვეს, რომ ეს ადგილი ერთს აკეთებს, მეორე ადგილი მეორეზეა პასუხისმგებელი, ასეა ქერქში, ასეა ქერქვეშა ბირთვებში და ასეა საერთოდ მთლიან მთელ ტვინში, მაგრამ ეს ასე არ აღმოჩნდა. აღმოჩნდა ის, რომ ის კოგნიტური ველები, რომელიც მე გითხარით, ის კოგნიტომები, რომელიც ყველა ნეირონს მოიცავს, ის კოგნიტომები, რომლებიც გამუდმებით იცვლება და გამუდმებით ახალი იქმნება, იმას ნიშნავს, რომ ყველა კოგნიტომა ერთდროულად მუშაობს და ერთდროულად ასრულებს იმ სამუშაოს, რომელ სამუშაოსაც ინფორმაციის მიღება, ინფორმაციის გადამუშავება, ან და თუ გნებავთ შინაგანი ორგანოების ამუშავება ქვია. ყველაზე დიდ სამუშაოს თვითონ ტვინი მაშინ ასრულებს, როდესაც ქერქი გამოთიშულია, როდესაც ქერქი ძინავს და ძველი ტვინი მაშინ და თავის მუშაობის აპოგეაში იმყოფება და ის მთლიანად რესტავრაციას უკეთებს იმ ორგანოებს და სისტემებს, რომელიც დღის განმავლობაში დაზიანდა სხვადასხვა სამუშაოების შესრულებიდან გამომდინარე. რაც შეეხება ტვინის ისეთ სამუშაოების შესრულებას, რომელიც მატერიალურიდან სულიერ ტვინის, როგორიც არის სფერო, რომელსაც აზროვნების სფერო ქვია, ინტელექტის სფერო ქვია და მეხსიერების სფერო ქვია და რწმენის სფერო ქვია, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, მაგრამ მოდით ერთ საკითხზე ერთ სურათს დავაკვირდეთ ამ სლაიდზე. აქ მოცემული გახლავთ ორი ასოციაციური ცენტრი, ერთი გახლავთ კეფის მიდამოში და მეორე გახლავთ შუბლის მიდამოში და ეს ორივე ასოციაციური ცენტრები გახლავთ ის სამეცნიერო სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით საბჭოები, რომელიც საბოლოოდ ამუშავებენ მიღებულ ინფორმაციას და ღებულობენ გადაწყვეტილებას ისე, რომ ჩვენ საერთოდ არ გვეკითხება. ეს ორგანო ადამიანის ორგანიზმის ორგანოა, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ თვითონ ადამიანის ორგანიზმი წინა ლექციიდან უკვე იცით, რომ სამანიპულაციო საშუალებაა მხოლოდ ადამიანის ორგანიზმი და ტვინი ადამიანის ორგანიზმის საშუალებით უკავშირდება გარემოს, მასზე გავლით ღებულობს ინფორმაციას და ამასთანავე ერთად მასზე გავლით ახორციელებს იმ თავისთვის საჭირო საქმიანობას. მაგრამ ეს ორგანო აბსოლუტურად იზოლირებულია თვითონ ადამიანის ორგანიზმიდან. რას ნიშნავს იზოლირებულია ადამიანის ორგანიზმი? ჯერ ეს ერთი მოთავსებულია ისეთ კოლოფში, რომელიც აბსოლუტურად დაცული გახლავთ და აი წინა ლექციაზე ვერ განახეთ. ეს გახლავთ ის მაგარი გარსი, რომელიც ქალა სარფველის ძვლებს სცილდება ძვალსაზრდელი სახით და ტვინს უქმნის მაგარ გარს. მაგრამ ამ მაგარი გარსის გარდა თქვენთვის წინა ლექციიდან არის ცნობილი, მაგრამ ვერ განახეთ ეს სლაიდი, ეხლა მინდა განახოთ, რომ თვითონ ეს ტვინი მთლიანად ისეა იზოლირებული, რომ ის გახვეული ახლავთ სპეციალურ მოწყობილობაში, რომელშიც მუდმივად იმყოფება თავზურტვინის სითხე და ის ტივტივებს თვითონ სითხეში. სითხეში ტივტივებს მისი წონა გითხარით 50 გრამის წონის ტოლი გახლავთ. აი ეს ლამაზი ფრთოსანი ფრინველის რომ გავს, გახლავთ პარკუჭები თავის ტვინისა, პარკუჭები გახლავთ ადგილები, სივრცეები, რომელიც როგორც ჰემისფეროებში, ასევე ჰემისფეროთა შესართავში ხვდება. გარდა ამ პარკუჭების არსებობენ თქვენთვის კარგად ცნობილი გვერდითი პარკუჭები, მესა
მესამე პარკუჭი, მეოთხე პარკუჭი, ეს გვერდითი პარკუჭები ჰემისფეროებში არ განლაგებული, ჰემისფეროებში განლაგებული გვერდითი პარკუჭები ერთმანეთს უკავშირდებიან, მათი ერთმანეთის დაკავშირების ადგილი გახლავთ წარმონახული, რომელიც მესამე პარკუჭი სახელწოდებით არის ცნობილი. ეს მესამე პარკუჭი ვერტიკალურ სიბრტყეში არ განლაგებული თქვენთვის კარგად ცნობილი და ის ვერტიკალურ სიბრტყეში განლაგებული მესამე პარკუჭი ორივე პარკუჭიდან, ორივე პარკუჭს ხვრელით უკავშირდება, რომელიც პირველად მონრო მაღწერა და მონროს ხვრელის სახელწოდებით არის ცნობილი და ეს ნახლავთ ხვრელი, რომელიც გვერდითი პარკუჭებიდან მესამე პარკუჭში აგზავნის სითხეს, რომელსაც თავზურტვინის სითხე ჰქვია. თავზურტვინის სითხე ისევ აგრძელებს გზას შემდგომი პარკუჭისაკენ. ეს მეოთხე პარკუჭია, რომელიც მოთავსებული ნახლავთ მოგრძოტვინში და ამ გზას, რომელსაც ის გაივლის მესამე პარკუჭიდან მეოთხე პარკუჭამდე სილვის წყალსადენი ჰქვია. საინტერესო ნახლავთ თვითონ მეოთხე პარკუჭის წარმონახნი, რომელიც მაჟენდმა აღწერა. პირველად მაჟენდის ხვრელი, ეს ნახლავთ ზუსტად ხვრელი, რომელიც მეოთხე პარკუჭს და აი ამ პარკუჭოვან სივრცეს აკავშირებს ქსელქვეშა სივრცესთან და წარმოდგება ერთი მთლიანად ავზი, ერთი მთლიანად აკვარიუმი, რომელშიდაც ყოველდღიურად გამოიყოფა დაახლოებით ლიტრა ნახევრამდე სითხე და ეს სითხე შეიწოვება კიდევაც, მას გამოყოფს სისარგოვანი სათვლელები თქვენთვის კარგად ცნობილი წარმონახლები, რომელიც პარკუჭების თავზეა განლაგებული და ეს თავზურტვინის სითხეა, რომელიც მთლიანად გამოყოფს თავის ტვინს დანარჩენი ქსოვილებისაგან. თურმე თავის ტვინს დანარჩენი ქსოვილებისაგან გამოსაყოფი და დანარჩენი სხეულისაგან გამოსაყოფი კიდევ ერთი ბარიერი ქონია, რომელსაც გემატოენცეფალური ბარიერი ქვია და მე მინდა თქვენ ახლა გაჩვენოთ გემატოენცეფალური ბარიერზე კლიპი. მე ვთქვით დააკვირდეთ კარგად აი ამ კლიპს. სისხლძარღვის კედელი ტვინში აბსოლუტურად განსხვავებული გახლავთ სისხლძარღვის კედლისგან დანარჩენ სხეულში. რითია განსხვავებული? განსხვავებული გახლავთ იმით, რომ აი ახლა უნდა დაწვრილებით ვისაუბრო ამის შესახებ. განსხვავებული გახლავთ იმით, რომ სისხლძარღვის კედელი კაპილარი აქვს მომხედველობაში. გასქელებული გახლავთ და გასქელებულია მხოლოდ იმით, რომ გლიის უჯრედები, ნეიროგლიის უჯრედები ეკვრიან მას. ეს უჯრედები არის მცირე, არის დიდი, არის ასტროციტები, არის ცხიმოვანი უჯრედები, ყველა გლიის წარმომადგენელი. მოდით ასე ვთქვათ, ნეიროციტები თუ არის 100 მილიარდი თავის ტვინში, 7ჯერ მეტია გლიის უჯრედები. გლიის უჯრედები ნერვული უჯრედისაგან გისტოლოგიურად ბევრად არ განსხვავდება. განსხვავება მხოლოდ იმაში ნახლავთ, რომ აქსონები და დენდრიტები არა აქვს ბევრი, მაგრამ მორჩები მასაც აქვს. მორჩების გარდა საინტერესო ნახლავთ ერთი რამ, რომ თვითონ მორჩებში, თურმე ამ გლიის უჯრედებს, მორჩებში ქონია ცილა აქტინი. მოდით გავიხსენოთ, სად გვხვდება აქტინი. აქტინი კუნთებში გვხვდება. ეს არის ცილა, რომლის საშუალებითაც კუნთი მოკლდება და კუნთი გრძელდება. რა, აქ რასაკეთებს ეს აქტინი? ეს აქტინი ამოძრავებს თვითონ ნეიროგლიის უჯრედს. როგორ ამოძრავებს? გადაანაცვლებს ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე, მიიყვანს იქ, სადაც მისი მისვლა აუცილებელი. დავაკვირდეთ ახლა თვითონ რას ატარებს ენდოთელიოციტები, რომლებიც ტვინის კაპილარებში ხვდება. მათ შორის იმდენად ვიწროა მანძილი, დარჩენილი სივრცე, რომ ის ფაქტიურად არაფერს არ ატარებს, არც ცილას, არც ცხიმს, არც წამლებს და არც სხვა ნივთიერებებს. ისინი მასში ხდება მხოლოდ ჟანგბადის გატარება და მასში ხდება მხოლოდ წყლის გატარება. დანარჩენი რა შვება? დანარჩენი ყველაფერი გაივლის აი ამ გემატოენცეფალურ ბარიერს, ანუ გაივლის ყველაფერი აი ამ ასტროციტების სხეულებს და ეს ასტროციტების სხეულები, მე მინდა გითხრათ, რომ მთელი მეოცე საუკუნის განმავლობაში, მე უფრო სწორად პირველ ნახევარში, მე-19 საუკუნე მთლიანად და მეოცე საუკუნის პირველი ნახევარი, მეცნიერები ამტკიცებენ, რომ ერთადერთი ორგანოა ტვინი, სადაც ცხიმოვანი ქსოვილი არ გვხვდებაო. ცხიმოვანი ქსოვილი იმ სახით, როგორც სხეულის დანარჩენ ნაწილში არის წარმოდგენილი, მართლაც არ გვხვდება, მაგრამ თურმე ცხიმოვანი ქსოვილი სახეცვლილების სახით არის, გლიის უჯრედების სახით არის წარმოდგენილი, ასტროციტების სახით არის წარმოდგენილი და ეს ცხიმოვანი ქსოვილი ეკვრის ირგვლივ იმ კაპილარებს და ჯერ ნივთიერება პირველად დააკვირდით, სურათს კარგად, ნივთიერება მიღეს, შემოსული ნივთიერება პირველად გაივლის ასტროციტს, თუ ის საჭიროა. მაშინ გადადის უკვე ტვინის ქსოვილში და მიდის ნეიროციტთან, თუ ის
მაუნია თვითონ ნეიროციტისათვის ის უგულებელ ყოფილი იქნება და გადადის სივრცეში, რომელ სივრცესაც ქვია სისტემა, რომელიც სისტემაც მხოლოდ 2012 წელს. ეხლა 5 წლის წინ იქნა აღმოჩენილი ეს დახლავთ ბლიმფური სისტემა. არა ლიმფური სისტემა, არამედ ბლიმფური სისტემა. სამწუხაროდ დროის შეზღუდულობის გამო ამ სისტემაზე დიდხანს ვერ ვილაპარაკებ. მოდი ვთქვათ, რომ ეს არის საკანალიზაციო სისტემა, ეს არის სისტემა, რომელიც გამორეცხავს და გამოიტანს ყველა ნარჩენს ნივთიერებათა ცვლის შედეგად თვითონ ტვინისაგან და შესაბამისად ამისა, ეს არის სისტემა, რომელიც მუდმივად უზრუნველყოფს ტვინის დაკმაყოფილებას იმ მოთხოვნილებებით, რომელ მოთხოვნილებებსაც ის ორგანიზმს უყენებს. რაც შეეხება ჰემატოენცეფალურ ბარიერს, ჰემატოენცეფალური ბარიერი არ არის გამტარი არც სისხლის ფორმიანი ელემენტებისაგან. ვერც ერთი ფორმიანი ელემენტი მასში ვერ დაივლის. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ზოგიერთი ქართველი მეცნიერს ჰქონდა შრომები თითქოს ლეიკოციტები გადიოდნენ ჰემატოენცეფალურ ბარიერს, მაგრამ ეს არ დადასტურდა და გარდა ამისა ის არავითარ ქიმიურ ნივთიერებას არ ატარებს. არ ატარებს ქიმიურ ნივთიერებას, მაშინ რა ხდება? ტვინის სწორედ ამიტომ გახლავთ, რომ ტვინის პათოლოგია ძნელად სამკურნალო, ვინაიდან მასთან წამლის მიტანა საკმაოდ შეზღუდულია. ერთადერთი გზა ტვინის ქსოვილში წამლის მიტანისა, ეს გახლავთ თავზურ ტვინის სითხე და თავზურ ტვინის სითხით შეიძლება შევიყვანოთ ის წამლები, რომელიც წამლებიც აუცილებელი გახლავთ თვითონ თავის ტვინისა. კი მაგრამ ჰემატოენცეფალური ბარიერი არ იცვლება? თუ დაირღვა ჰემატოენცეფალური ბარიერის მუშაობა, მაშინ მე მინდა გითხრათ და სწორია, რომ ადამიანის ორგანიზმი თვითონ კლავს თავის ტვინს, თვითონ იწყებს მის დეგრადაციას, ინვოლუციას და შესაბამისად ამისა ეს ბრძოლა ორგანიზმსა და ჰემატოენცეფალური ბარიერის დარღვევის შედეგად ტვინ შორის ტვინის დამარცხებით თავდება. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ ეს გახლავთ ორგანო, რომელიც ყველაზე უფრო მეტად მარაგდება სისხლით. ეს გახლავთ ორგანო, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ 3 წუთის განმავლობაში შეუძლია უჟანგბადო გარემოში მუშაობა. ეს არის ორგანო, რომელიც ვერ მუშაობს, როდესაც მას სათანადო რაოდენობით სისხლი არ მისდის და ყველაფერი. ეს განაპირობებს ამ ორგანოს მოწყლადობას და მნიშვნელობას თვითონ ამ ორგანოსი და აი ამ ორგანოსთვის ნორმალური მუშაობის პირობების შექმნა გახლავთ აუცილებელი სიცოცხლის ხანძლეობისათვის. აქ წარმოდგენილი გახლავთ ელექტრონული სურათები, ეს გახლავთ გრეგ დანისა და ბრაიან ედვარდსის ნახატი. არ ვიცი როგორ ჩანს მაგედან, ეს თავის ტვინის ქერქია წარმოდგენილი, ეს ულამაზესი ნახატები გახლავთ ორივე, სადაც წარმოდგენილი გახლავთ თავის ტვინის ქერქის სტრუქტურები. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ ტვინის წილებს შორის ყველაზე უფრო განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება, ამ ბოლო დროს ენიჭება, მანამდე არ ენიჭებოდა. მთელი მე-19 საუკუნის განმავლობაში ამბობდნენ, რომ შუბლის წილის დაზიანება არაფერია, ავადმყოფი გადაიტან, შუბლის წილის მოცილება შეიძლება. მე სურათიც გაჩვენე წინ ალერციაზე, საერთოდ რომ შუბლის წილი არ ქონდა, მაგრამ ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წილი, რომელიც მაიმუნის გაადამიანებაში მიიღო მონაწილეობა, ეს დახლავთ შუბლის წილის აქ ერთმანეთთან შედარებულია მაიმუნისა და ადამიანის შუბლის წილი და ჩანს, რომ ადამიანის შუბლის წილი გაცილებით უფრო დიდია მაიმუნის შუბლის წილთან შედარებით. მოდით ასე ვთქვათ, რომ ეს საჩუქარი, რასაც შუბლის წილი ქვია, მამაკაცებმა ქალებისაგან მივიღეთ. პირველად ქალებში მოხდა აი ამ შუბლის წილის განვითარება. რატო ბატონო ქალებში? რით განსხვავდება ქალის და მამაკაცის ტვინი ერთმანეთისაგან? ჯერ ეს ერთი განსხვავდება იმით, რომ მუშაობის პრინციპიდან გამომდინარე უფრო ეფექტური გახლავთ ქალის ტვინი მამაკაცის ტვინთან შედარებით. მართალია ის ზომაში მცირეა, მაგრამ რაოდენობრივი ცვლილებებით ვისობრივში ტვინში ნამდვილად არ გადადის. რაც შეეხება სამუშაოს შესრულების და სამუშაოს შესრულებიდან გამომდინარე პირობებს, ქალს
ნახეთ, აი აქ პირველი ოჯახია წარმოდგენილი. უფრო მეტი სამუშაო შესრულება უხდებოდა ვიდრე მამაკაცს. ქალს უნდა აღეზარდა მომავალი თაობა. ქალს უნდა შეექმნა ოჯახში პირობები, ცხოვრების პირობები. მას უნდა დაემყარებინა რაც ყველაზე უფრო მეტად უჭირს, მაგრამ მაინც არ ხერხებს მეზობლებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ გარკვეული დომინანტობის პრინციპი ქალებში უფრო მეტად არის გამოხატული ვიდრე მამაკაცებში. სწორედ ამიტომ არის რომ ქალები წენას დიდხანს იმახსოვრებენ და ვერ ივიწყებენ. დედა ბავშვისთვის არა მარტო ყვების წყარო, არა მარტო სითბოს წყარო, არა მარტო მიბაძვის ობიექტი, არა მარტო დამცველი, არამედ ბავშვისთვის დედა სიცოცხლისათვის აუცილებელი თანამგზავრი გახლავთ. სწორედ ამიტომ გახლავთ, რომ ბავშვისა და დედის დამოკიდებულება დედის მხრიდან სხვა არის და ბავშვის მხრიდან ერთმანეთისგან განსხვავებულია. როგორ არის განსხვავებული? ბავშვის მხრიდან ასაკობრივ ასპექტს ითვალისწინებს. რას ითვალისწინებს? ჯერ უზომოდ უყვარს თავისი მშობელი, შემდეგ მას აკრიტიკებს, შემდეგ ასამართლებს და შეიძლება ხანდახან აპატიოს კიდეც რაღაცეები. აი ეს ნახლავთ დამოკიდებულება დედისა და შვილისა, მაგრამ ეხლა მე მხოლოდ ტვინს ვეხები და დედებისა და შვილების დამოკიდებულებაში აუცილებელი გახლავთ ერთი გარემოება, რომ ახალ ტვინს ერთადერთი რაც ტვინს შეუძლია, ეს ნახლავთ სწავლა. ის ყოველთვის მონდომებულია სწავლისთვის. ამიტომ სწავლის პროცესია მთავარი, რომ ტვინმა ისწავლოს და ტვინმა რომ ისწავლოს, როგორ ისწავლოს, ამის არავითარი პროგრამა არ არსებობს. როდესაც ადამიანი ებადება, ვიძახთი ტაბულა რასაა და არაფერი არ წერიაო, მაგრამ თურმე ყველაფერი წერია, ყველა ინსტინქტი წერია, რომელიცაც სასიცოცხლო ინსტინქტები ქვია, ნივთიერებათა ცვლაც გვაქვს, სისხლის მიმოქცევაც გვაქვს, სუნთქვაც გვაქვს, ღებინების რეფლექსიც გვაქვს, გულის მუშაობის რეფლექსიც გვაქვს და რა თქმა უნდა გამრავლების ინსტინქტიც გვაქვს. ეს ყველაფერი გვაქვს, ეს ყველაფერი ვიღაცამ მოგცა, ეს ყველაფერი ვიღაცამ გვასწავლა. დიდი კითხვის ნიშანია და ვერავინ ვერ პასუხობს ვერც ერთი მეცნიერი, როდის, რატომ და სად. და როგორც კი გამოჩნდა რაღაც პასუხები ამასთან დაკავშირებით, რომ ჩანასახოვანი განვითარების მეორე კვირიდან დაწყებული მეორე თვის ბოლოს, მესამე ტრიმესტრის დასაწყისში და მეოთხე ტრიმესტრის დასაწყისში მეორე მეცნიერთა ჯგუფმა დასვა დიდი კითხვა კვერცხიდან, რომელიც იბადება იმასთან, როგორ არის საქმე, ვინ ასწავლის იმას, აი ამ ინსტინქტებს. ერთადერთი ეს სასიცოცხლო ინსტინქტებია, რომელსაც ადამიანი მთელი სიცოცხლის განმავლობაში მალავს. მალავს იმიტომ რომ დაარქვა მას ინსტინქტი და თქვა, რომ არა, ეს სამუშაო მე არ მინდოდა გამეკეთებინა, მაგრამ ინსტინქტურად მომივიდა. ინსტინქტურად რა მომივიდა? ეს ინსტინქტი ყველა დანარჩენი ინსტინქტებიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტინქტი, სიცოცხლის გაგრძელების ინსტინქტი და სქესობრივი ლტოლვის ინსტინქტია. ამ ბოლო დროს ყველაფერი შეიცვალა, მაგრამ სქესობრივი ლტოლვა რომ არ არსებობდეს ორ საწინააღმდეგო სქესს შორის, მაშინ გამრავლება არ იქნება. ეხლა კანონმა დაიწყო ამის რეგულირება და თურმე თვალის გაყოლებაც კი ქალზე შესაძლებელია დაისაჯოს. მაგრამ საქმე გახლავთ შემდეგში. ტვინი როდესაც სწავლობს, ტვინის სწავლის პროცესი შეცდომების დანახვაში მდგომარეობს. უნდა შეეშალოს, რომ დაინახოს. ესე იგი, ჯერ უნდა შეცდეს და მერე ის უნდა დაინახოს. თითოეულ თქვენთანაც კარგად ახსოვს თქვენ ცხოვრებაში არსებული დიდი შეცდომები. ის შეცდომები ხშირად გახსენებთ თავს. ის კი არა და ეხლაც მოციფულ ასაკში, მაგალითად ჩემი ასაკის ხალხი ხშირად ვამბობთ, აი მაშინ რო ეს შეცდომა მე არ დამეშვა, რატო ვერ დავივიწყეთ ის შეცდომა? დაცვისთვის, იმიტომ რომ ტვინი გვიცავს, რომ ხელმეორედ არ დაუშვათ ჩვენი შეცდომა, რომელიც მაშინ დავცვალეთ, დაუშვით და ჩვენი ცხოვრების წესი შეცვალა. მაშასე ჩვენ ახალგაზრდებს რას ვასწავლეთ? ვასწავლეთ იმას, სად ვიყავით გამარჯვებული? ვასწავლეთ იმას, რა გავაკეთეთ კარგად? ვასწავლეთ იმას, რა არ შეგვეშალა? სინამდვილეში ჩვენ იმათ უნდა ვასწავლოთ, რა შეგვეშალა, რა ვერ გავაკეთეთ, რომ შემდეგში მათმა დაიჯერონ ეს ყველაფერი და მათ არ შეეშალოთ. ამიტომ გამომდინარე დღევანდელი ცხოვრებიდან გამომდინარე,
სწავლების პროგრამების და სწავლების პრინციპების აბსოლუტურად განსხვავებული გახლავთ წინა, რა თქმა უნდა, წლებთან შედარებით. მოდით ახლა ვნახოთ სისტემატურად როგორ ღებულობს ტვინი გადაწყვეტილებას. ტვინი თავის შემოსულ ინფორმაციას ესირნება ხედველობითი, ესირნება სმენითი, ესირნება ტაქტილური მგრძნობელობის, ესირნება თერმული მგრძნობელობის თუ ესირნება ბგერითი ინფორმაცია ყველა თავსიყრის კეფის ასოციაციურ წილში, ამ კეფის ასოციაციური წილიდან გამოდის შემდეგ შუბლის ასოციაციურ წილში, შუბლის ასოციაციური წილიდან გადადის შემდეგ შუბლის წილის უკანა ხვეულში და შუბლის წილის უკანა ხვეულიდან მიდის ბრძანება შემდეგ შესასრულებლად, მაგრამ ეს ბრძანება ორად არის გაყოფილი, ერთი მიდის ვეგეტაციურ ნერვულ სისტემაში და მეორე გუბორული რეგულაციისთვის და მეორე მიდის ნერვული რეგულაციისთვის. რატო ორი? იმიტომ რომ ერთი თვარ შეასრულებს, მეორე უნდა შეასრულოს, ანდა რა ერთ თუ ორივე შეასრულებს, თუ ორთავე შეასრულებს, გაზომილია ვირა ზომით უნდა შეასრულოს ესა თუ ის სამუშაო. მოკლედ ეს ორგანო, რომელიც ჩვენ თავის ქალაშია მოთავსებული, ზუსტად იმ ადგილზე მდებარეობს, სადაც უნდა იყოს, ზუსტად ის მასა აქვს, რომელიც უნდა კონდეს, ზუსტად ისეთი ხვედრითი წონდა და ფიზიკური მდგომარეობა აქვს, რომელიც უნდა კონდეს, მაგრამ დააკვირდით ერთ გარემოებას. მის შემადგენლობაში 85% წყალია. წყლით სავსე, აი ასეთი მასა, რომელიც თავის ქალას ღრუშია, რომელიც ვერტიკალურად ზევიდან აწვება მოგრძო ტვინს. წარმოიდგინეთ დიდი ხვრელი და წარმოიდგინეთ მოგრძო ტვინის ფორმა. მოგრძო ტვინს ხო სამკუთხა ფორმა ჰქონდა. მოგრძო ტვინს თუ სამკუთხა ფორმა აქვს, მასი ზედა ნაწილი და ქვედა ნაწილი ერთმანეთისაგან განსხვავდება. როდესაც ზეწოლას ეკნება ადგილი, როდესაც წყლის შეკავებას ეკნება ადგილი, როდესაც შეშუპებას ეკნება ადგილი, მაშინ მოგრძო ტვინი გაიჭედება იმ ჩვენივე ხვრელში, რომელიც ღმერთმა მიტო დაგვიტოვა, რომ ერთმანეთისთვის დაეკავშირებინა ზურგი და თავის ტვინი და გაიჭედება, თუ არა ამით დამთავრდება სიცოცხლე. საერთოდ ვინაიდან მოგრძო ტვინში გახლავთ ის ბირთვები, რომელიც თქვენთვის რადგან არის ცნობილი და რომელიც სიცოცხლისათვის აუცილებელ რეფლექსებს მართავენ. ეხლა რაც შეეხება ასიმეტრიის საკითხებს, აი აქ კარგად ჩანს მარჯვენა და მარცხენა წილის ერთმანეთისაგან განსხვავება. ასიმეტრიული გახლავთ ასევე ნათხემიც, რომელიც ერთ-ერთი უძველესი ტვინია თავის ტვინისა და რომელსაც თავისი ფუნქციაც აკისრია. ეხლა მოდით ჩვენ ვისაუბროთ თვითონ აი იმ ნაწილზე, რომელ ნაწილსაც ასე დაუახლოვდით. რა თქმა უნდა, ტვინი თავის ფუნქციას რეფლექსების საშუალებით ახორციელებს. ეს ძალზედ მარტივი რეფლექსი რაჩვენეთ აქ, როდესაც შეიძლება ბავშვი მიდის ცეცხლთან, იზიანებს თერმულად ხელს და მაშინვე რეფლექსის საშუალებით ის არაცნობიერი მოქმედების შედეგად მაშინვე აცილებს ცეცხლს. ეს კიდე წარმოდგენილი გახლავთ ის მილი, რომელსაც ნერვული მილი, ანუ რომელსაც ნერვი ჰქვია, რომელიც რამოდენიმე აქსონების ერთობლიობას წარმოადგენს და ეს მისი გარსები, ეხლა ჩვენ შორს წავიყვანს ამაზე საუბარი. მე მინდა გითხრათ, რომ მე-20 საუკუნის ბოლოს და 21 საუკუნის დასაწყისში ტექნიკის განვითარებამ საშუალება მოგცა ცოცხალ ტვინზე გვეწარმოებინა დაკვირვებები და ფუნქციური კომპიუტერული ტომოგრაფიის საშუალებით თვითონ ვენახა ესა თუ ის პროცესები ტვინში როგორ მიმდინარეობს. აი აქ დააკვირდით ამ ორ ტვინს, აქ მამაკაცის და ქალის ტვინია მოცემული. ამ მამაკაც და ქალს ნებისმიერ დავალებას აძლევენ, მაგალითად კომპიუტერულ ტომოგრაფში როდესაც დააწვენენ, ეუბნებიან არ იფიქრო არაფერზე, არ გადაწყვიტო, არ გადაყლაპო ნერწყვი, დახუჭე თვალები, არ გაიხსენო არაფერი, არ ამოძრაო შენი სხეულის არცერთი ნაწილი და გაიხსენებ მხოლოდ შოთა რუსთაველის ბოროტსა ზლია კეთილმან. აი ბოროტსა ზლია კეთილმან რო გაიხსენე, მაშინ ნახულობენ თუ რომელი ნაწილი აღიგრძნო და კომპიუტერულმა ტომოგრაფმა სად გვაჩვენა მისი აღზნება. კეფის წილში იყო ეს, მის წინ იყო ეს, მის გვერდით ნაწილში იყო, საფეთქლის წილში იყო, სხვადასხვა ადგილზე. და შემდეგ ჩანს ის, რომ ესენი ერთმანეთს უკავშირდებიან და აი იმის მიხედვით თუ როგორ ფიქრობს თვითონ და როგორ მუშაობს, აი ასეთი სურათები იხატება თვითონ ტვინში. თითქოს ტვინი დაუხაზავსო რაღაცას და მოუცია ჩვენთვის ის ადგილები, რომელსაც აღზნების ადგილები ქვია. დავსვათ ახლა კითხვა. ჩვენ რო ეს ადგილები ხელოვნურად ავაგზნოთ, ჩვენ რო შევიდეთ ბიოდენით აქ, ჩავნერგოთ შირნით ელექტროდი და გავაღიზიანოთ ელექტროდენით, რა გაგვახსენდება ბოროტსა ზლია კეთილი?
ხეთილმან არა არავითარ შემთხვევაში არ დაგვახსენდება. რატო არ დაგვახსენდება? იმიტომ არ დაგვახსენდება, რომ თურმე ტვინს თავის შინაგან ინფორმაციაზე კოდიადებს, კოდირებულია ეს ინფორმაცია მთლიანად და ამიტომ მისი გახსნა შეუძლებელია. ტვინი გვიჩვენებს ყველაფერს, რაც არსებობს გარეთ, გვიჩვენებს ისე, როგორც უნდა დავინახოთ ჩვენ თვითეულმა, ჩვენთანგანმა, გვატყვილებს ისე, როგორც უნდა მოგვატყუოს და რომ გვატყუებს, ეს ფიზიოლოგიური გახლავთ, მაგრამ საოცრება ის არ არის, ჩვენ რო ის გვატყუებს, არამედ საოცრება ის არის, რომ ყველას ერთნაირად გვატყუებს. მეც მწვანეს ხედავ, თქვენც მწვანეს ხედავთ, მეც წითელს ხედავ, თქვენც წითელს ხედავთ, მაგრამ არსებობს კიდე სხვა ცხოველები, რომელსაც ამ ფერებს სხვანაირად აღიქვამენ. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ აი აქ ბავშვის და მოზრდილის ტვინებია ერთმანეთთან შედარებული. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ აღქმა ერთნაირი არ გახლავთ გარესამყაროში. ადამიანი სინათლის სპექტრის მარტო 1 მილიონედ ნაწილს აღიქვამს. თურმე სინათლის სპექტრის გარკვეულ უფრო ფართე ნაწილს აღიქვამს მცენარეები. ისინი ულტრაიისფერ სხივებს და ინფრაწითელ სხივებსაც აღიქვამენ. განა შეიძლება, რომ მცენარე არ აღიქვამდეს უფრო მეტად ფერებს, როდესაც ასეთი ფერადი კოლორის სახით არის ის წარმოდგენილი. ნახეთ, აღქმა ჩვენ ერთნაირი არ აღვავს. ერთი და იგივე ადამიანის თავის დომინირების დასამტკიცებლად, რომ თავისი პრიმატი დაემტკიცებინა, სარკე გამოიგონა. ყოველდღე თავის თავს უყურებს და აღიქვამს, მაგრამ გახსოვთ მე რო განახეთ ჩერნიგოვსკაიას კატა სარკეში, როცა იყურება ლომს ხედავს ის თავის თავს, ხედავს სხვა წარმოდგენებში. ესე იგი, ის იმ ემოციური სფეროთი უყურებს, რომელთაც აღიქვამს, არა მარტო თავის თავს, არამედ სხვას. ჩვენ ერთმანეთს ყველა სხვადასხვანაირად უყურებთ. ეს გამოვლინდება მხოლოდ იმაში, რომ როდესაც ადამიანი არის ერთადერთი არსება, რომელსაც ახასიათებს თავისი გარესამყაროდან ტოლვა, გასვლის ტოლვა. უნდა რომ შეცვალოს ყველაფერი. მაგალითად, იცის, რომ სასმელი გახლავთ ფინჯანი, აი ამ ფინჯანს ხატავს და რომ ხატავს და ხატვის დროს გვაძლევს სხვა ფორმის სახით წარმოდგენილს. იმას კი არა, როგორიც ობიექტურად არის. ეს ფინჯანი ათმა კაცმა სხვადასხვანაირად რომ დახატოს, ყველა სხვადასხვანაირად დახატავს. ისტორიად თქვენთვის კარგად ცნობილია დიდი მხატვრები, რომლების პორტრეტებში ხასიათი ჩანს, მასში დახატული ადამიანის ხასიათი. მაგრამ ერთი და იგივე პორტრეტი როცა დაუხატავთ, ყველას სხვადასხვა ხასიათებია მასში გამოვლენილი. თუ გახსოვთ, იყო ასეთი სურათი, რუსულად ქვია აპეაც დვოიკა, ესე კიდევ ორიანი სახში რო ბავში შემოდის და როდესაც ტუქსავენ აი ამ ბავშვს, ის ყველა სხვადასხვა ხასიათებია წარმოდგენილი, მაგრამ კომპიუტერის მიხედვით რომ შეისწავლეს ქალაქეთა ის რაოდენობა, რომელიც აჭარბებდა 2000 კაციდან, ყველამ სხვადასხვანაირად აღიქვა ესა თუ ის ნახატი. ეხლა მე გაჩვენებთ ნახატს, რომელიც შეიძლება სხვადასხვანაირად აღიქვათ. აქ შეიძლება ცხვირიც დაინახოთ და შეიძლება ცხენზე ამხედრებული მხედარიც დაინახოთ. ან და მეორე ნახატი. აი აქ შეიძლება თავისუფლად დაინახოთ გოგონა და ვაჟი ერთმანეთთან ჯდომი და ასევე წარმოიდგინოთ, რომ ეს არის პიროვნება, რომელიც ხისაკენ იცრება. სხვადასხვა ილუზია. ჩვენ ცხოვრობთ სიმბოლურ და ილუზორულ სამყაროში. ჩვენ თვითონ ქვნით იმ სამყაროს. ჩვენ ვიდანაც ვერ გარდავქვნით მთლიანად ჩვენ გარესამყაროს, ვიქვნით ილუზორულ სამყაროს, რომელშიდაც ჩვენ კომფორტულად გრძნობთ თავს. ამ კომფორტულად თავის გრძნობისთვის ტვინს აქვს ჯილდო მოცემული. როდესაც დააკმაყოფილებს თქვენი საქმიანობა მას, ის ჯილდოს გაძლევს. ჯილდო არის დოფამინი. დოფამინი ჩვეულებრივი ნარკოტიკია, რომელიც გამომუშავდება და გვაძლევს შეგრძნებას, რომელიც შეგრძნებას თვით დააკმაყოფილების უნარს გვაძლევს. დააკვირდით ამ პატარა თევზს, მისი სიგრძე მხოლოდ 3-4 სანტიმეტრია, ის მეტი არ იზრდება. მაგრამ ამ თევზს უჩნდება პატარა ჭია, ისეც 2 მმ სიგრძის, რომელიც მის სხეულში ცხოვრობს, მაგრამ ეს ჭია გამოიმუშავებს დოფამინს.
დოფამინს რო გამოიმუშავებს, დოფამინს ღებულობს თევზი და თევზი მიღებული, როდესაც ღებულობს დოფამინს მოჭარბებული რაოდენობით, ის ვეღარ ეტევა წყალში, ასრულებს ისეთ ცურვის ისეთ ეკვილიბრისტულ ნახტომებს, რომ ამოდის ხშირად წყლიდან და უფრო ხშირად წყლიდან ზევით ხტება და ტრიალებს ასრულებს და მერე ეშვება ისევ წყალში. წყლიდან თურმე ზევით მიტო ხტება, რომ ის აუცილებლად თოლიამ უნდა შეჭამოს. Და თოლიამ უნდა შეჭამოს თურმე აუცილებლად მხოლოდ იმიტომ, რომ აი ამ ჭიის კვერცხები და მეორე ეტაპი მისი განვითარებისა თოლიის ნაწლავში უნდა გაიაროს. თოლიის ნაწლავში ჭია დადებს კვერცხებს, კვერცხები ისევ წყალში ხდება, წყალს ისევ დოფამინი მოაქვს, დოფამინს ისევ თევზის ცეკვა და დააკვირდით ეხლა დოფამინ მიღებულ პიროვნებას, როგორ გამოიხატება ის და აი ეს ცეკვა, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ თითოეულმა ჩვენთაგან ვამნახეთ. მას არც ნახაზი ჰქონდა, არც მელოდია სწყვებოდა, კუნთური მოძრაობა იყო, ცოტა სხვანაირი. ცოტა სხვანაირი იმიტომ იყო, რომ დოფამინის მოჭარბებული რაოდენობა ჰქონდა. დააკვირდით ეხლა თვითონ რა ხდება, თვითონ ტვინში, როდესაც LSD-ს ზემოქმედებაა, ნახეთ ნარკოტიკის ზემოქმედება, ტვინი თითქოს იწვის მთლიანად, მისი ყველა კავშირი აღზნებულია, ასრულებს ურთულეს სამუშაოს, იყენებს უდიდეს ენერგიას აი ამ მუშაობისათვის, მაგრამ ღებულობს თვით განცხორობის უნარს და თვით დაკმაყოფილების უნარს და ვინაიდან ამ თვით განცხორობის და თვით დაკმაყოფილების უნარს ის გარედან ღებულობს, მე რომ გითხარით რომ პარაზიტიაო, აი ამას ეჩვევა ის გარედან მიღებულს და ერთხელ თუ შეეჩვია, ის ვეღარას დროს ვეღარ გადაეჩვევა. ამიტომ არ არსებობს მსუბუქი და არ არსებობს ძლიერი ნარკოტიკები, ამიტომ არ არსებობს ნარკოტიული თრობა ერთჯერადი და ორჯერადი, ის განმეორებადია და განმეორებადების შემთხვევაში დამოკიდებული ხდება მასზე. ეხლა ტვინი როდესაც ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ არ არის და ასრულებს მისთვის ძალზედ რთულ სამუშაოს, მაგალითად თარგმანების სამუშაოს, ნახეთ აქ წარმოდგენილი არის თემატურა ტვინი, რომელიც თითქოს ხანძარია შიგნით გაჩენილი, ისე მუშაობს, როდესაც სინქრონულ თარგმანს აქვს ადგილი. სწორედ ამიტომ არის, რომ სინქრონული თარგმნით დაკავებული პიროვნებები მხოლოდ ნახევარი საათის განმავლობაში მუშაობენ და მერე ისვენებენ, იმიტომ რომ მათ ამ სამუშაოს შესრულება არ შეუძლიათ. ეხლა მე ერთ ვიდეოს გაჩვენებ თქვენ და კარგად დააკვირდით ამ ვიდეოს, ძალზედ საინტერესო ფაქტია წარმოდგენილი. ნახეთ, ეს ამერიკელი მეცნიერები ერთ-ერთ პრერიაში მაიმუნებს სწავლობდნენ და მაიმუნები ჯოგის შესავლის დროს მათ აღმოაჩინეს, ნახეთ აღმოაჩინეს, ნახეთ პიროვნება, რომელიც მაიმუნებისაგან განსხვავებული იყო, დაიჭირეს და ნახეს საოცრება, რომ ეს მაიმუნი კი არა, ეს იყო ადამიანი, რომელიც 4 წლის ასაკიდან გაიზარდა მაიმუნებში და რომელიც ტანით ძალიანად თვით იყო ჭიდრო დაფარული, მას ჰქონდა აბსოლუტურად ყველა ის თვისება, რომელიც მაიმუნებს ჰქონდათ, ისიპრებოდა მხოლოდ მცენარეული საკვებით და მინდა გითხრათ, რომ ეწეოდა ოჯახურ ცხოვრებას მასთან ერთად. ეს ამერიკელმა მეცნიერებმა აღწერეს, ეს ახლა 53 წელი და მე მინდა გითხრათ, რომ ამერიკელები ჩვენზე კი არა, მსოფლიოში გაცილებით წინ არიან მაიმუნებთან ექსპერიმენტებთან დაკავშირებით. ბერკლის უნივერსიტეტში მე ძალიან ვნანობ და სულ ვიხსენებ სოხუმში არსებულ მაიმუნების სახლს, სადაც აკადემიკოს ლაკინის ხელმძღვანელობით მიმდინარეობდა ურთულესი ექსპერიმენტული სამუშაო მაიმუნის ფსიქოლოგიასთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი ახლა ამერიკაში დიდი წარმატებით მიდის. მე მინდა გითხრათ, რომ ბერკლის უნივერსიტეტის ბიოლოგები იქამდეც მივიდნენ, რომ მაიმუნებს ჟესტის ენა ასწავლეს, ადამიანის ჟესტების ენა ასწავლეს. ეს ჟესტების ენა ისე შეითვისეს მაიმუნებმა, რომ არა მარტო თავისი შვილები გაზარდეს ჟესტების ენით, არამედ ახალი მასწავლებელი რომ მოდიოდა მასთან და ახალ დავალებებს აძლევდა, მას უსწორებდნენ, რომ ეს ჟესტი ასე არა, სხვანაირად უნდა თქვა და ეუბნებოდნენ, ორი თითი უნდა ქონდეს მოხრილი და ერთი გაშლილიო. ამ ჟესტების ენით უთხრეს ზუსტად მასწავლებელს, რომ ზოოპარკში სპილოს თოკი რომ აქვს ტისერზე შემოხვეული, ის ძალიან უჭერს და შეამოწმეთ აწუხებს ალბათ ისო, დიახ ჟესტების ენით, დიახ მაიმუნებმა. რა ბატონო, აი აქ რა მოხდა, ტვინმა განიცადა ისეთი პლასტიკურობა, რომ
დიახ, წვინმა განიცადა ისეთი პლასტიურობა, რომ მან გარდაქმნა გენომი თვითონ და ადამიანი მაიმუნად გადაიქცა. იმაზე ვერ იტყოდი, რომ ეს ადამიანია. კი, მაგრამ წვინის პლასტიურობის სხვა რა შეიძლება ვთქვა? სხვა მაგალითად, აი ასეთი მაგალითი. ეს სურათი ეკუთვნის 18 წლის გოგონას, რომელიც დაიბადა მარცხენა ჰემისფეროს გარეშე. მარცხენა ჰემისფეროს არ ქონა ამ გოგონას ხელი არაფერში არ შეუშალა, ის ნორმალურად აგრძელებს თავის ცხოვრებას, ის კი არა და მას გარკვეულ წილად გამოავლინდა გარკვეული მიდრეკილება მათემატიკის მიმართ და ურთულეს ამოცანებს იყვანს. ეხლა მოდით დააკვირდით კიდევ აი ამ ვიდეოს, ძალზედ კარგი ვიდეოა. ეს პატარა გოგონა, რომელიც 14 წლის არის, არაფრით არ განსხვავდება თავისი თანამოძმეებისაგან. მასთან ერთად ერთობა, მასთან ერთად ცეკვავს დარბის, ვერ წარმოიდგენ. საერთოდ წარმოუდგენელია, რომ ამ გოგონას ურთულესი ოპერაცია აქვს გაკეთებული. ურთულესი ოპერაცია, იმიტომ რომ შემთხვევით გამოუვლინდა 3 წლის ასაკში პათოლოგია, რომელიც პათოლოგიას ეპილეფსიის სახელწოდებით არის ცნობილი. მაგრამ ეპილეფსიის კიდე უკიდურესი ფორმა რასმუსენის სინდრომი მოუყალიბდა. რასმუსენის სინდრომი, რითი განსხვავდება ჩვეულებრივი ეპილეფსიიდან, თქვენ ახლა ნახავთ. ეს გოგონა ჩვეულებრივი სიარულის დროს ბევარდება, წონასწორობას ვერ კარგავდა. მთელი მარცხენა ნახევარი მისი არ მუშაობდა. ეს არ მუშაობდა და ასეთი შეტევა მას 4 წლის ასაკში ჰქონდა კვირაში ერთხელ, შემდეგ მოუხშირა დღეში 3ჯერ, შემდეგ დღეში 10ჯერ და შემდეგ მუდმივად აი ასეთი ჩამოყალიბდა რასმუსენის სინდრომი და ერთადერთი ხსნა ამ დროს ქირურგმა ბენ კასელმა გააკეთა და ეს გოგონა მოათავსეს საავადმყოფოში და ქირურგმა ბენ კასელმა გააკეთა ურთულესი ოპერაცია და ამ გოგონას ნახავთ ახლა თქვენ აი ამ ოპერაციას. ეს სქემატურად არის გაკეთებული, რომ მარჯვენა ჰემისფეროს აცილებს მთლიანად. ეს სქემა მარჯვენა ჰემისფერო რო უნდა მოაცილოს და ის უნდა დაიკავოს სითხემ, მაგრამ ეს სითხე თავზურგტვინის სითხეა და ამ ოპერაციამ წარჩინებით და წარმატებით ჩაიარა. აი ამოღებულია უკვე აქ ჰემისფერო მთლიანად მარჯვენა, აი ეს დეფექტი და 10 დღის შემდეგ გოგონა გაეწერა სახში აბსოლუტურად ჯანმრთელი, განაგრძნობს სწავლას ჩვეულებრივად, ის არ ჩამორჩება სწავლაში თავის მეგობრებს, ისტიარა და ფიზიკური ვარჯიშით და ცეკვითაც გახლავთ დაკავებული, ოღონდ ამბობს, რომ ხანდახან მის მარცხენა ნახევარს თითქოს ვიღაცა თვითონ ატრიალებს, ისე როგორც მას თითქოს არ უნდა რომ შეასრულოს და ზოგიერთი მოძრაობა გამოსდის უნებლიეთ და ეს უნებლიეთ მოძრაობები რო გამოსდის, ამაზე ნერვიულობს. ნახეთ, სად არის მისული დღეისთვის ნეიროქირურგია. ეს არის ყველაზე ახალგაზრდა დარგი ჩვენი ქირურგიისა. ეხლა ტვინის პლასტიურობის კიდე ერთი შემთხვევა უნდა გაჩვენოთ. აი ეს ორი პიროვნება. ერთი გახლავთ სოლომონ შერიშევსკი და მეორე გახლავთ გვარად მელნიკოვი. სოლომონ შერიშევსკი გახლავთ ერთადერთი ავადმყოფი, რომელზედაც მეოცე საუკუნეში ყველაზე მეტი წიგნი დაიწერა, ყველაზე მეტი შრომა გამოქვეყნდა, ყველაზე მეტი ფილმი იქნა გადაღებული აი ამ ავადმყოფზე. ეს იყო ავადმყოფი, რომელსაც არაფრის დავიწყება არ შეეძლო. მას დავიწყების უნარი არ ჰქონდა. დავიწყების უნარი, ის გახლავთ პროფესორ ლურიას ავადმყოფი. ლორია არ გეგონოთ, ესა და ქართველი არ არის, ის არის ლურია პროფესორი, რომელმაც მეორე წიგნები დაწერა თვითონ ამ შერიშევსკიზე. შერიშევსკის ჰქონდა მეხსიერება ისეთი, რომელსაც ახსოვდა 17 წლის წინ ლურიასთან შეხვედრა კი არა, 17 წლის წინ რა დღეს შეხვდა, რომელ საათზე, კაბინეტში რომ იჯდა, ლურია რას აკეთებდა და ის კი არა და გაზეთ თიროედო ლურიას კაბინეტში, იმ გაზეთში პირველ გვერდზე სტატია იყო გამოქვეყნებული, რომლის სათაური ესა და ეს იყო. ეს კაცი იტანჯებოდა თავისი აი ამ მეხსიერებით და ეს პათოლოგიური მეხსიერება ზუსტად ეს გახლავთ, ის ფენომენი, რომელი ფენომენის განვითარდა მხოლოდ იმიტომ, რომ ტვინში შეკავების მექანიზმი იყო დაზიანებული. ძალზედ საინტერესო ფაქტია მეორე შემთხვევა. ეს მელნიკოვი ექიმი გახლავთ თავისი პროფესიით, ავღანეთის მეომარი იყო. ავღანეთის ომის დროს მელნიკოვს დაუზიანდა მარცხენა ჰემისფეროს ნაწილი, ის ზონა ზუსტად ვერნიკეს ზონა, რომელიც მეტყველებაზია პასუხისმგებელი და მას გარკვეული დროის განმავლობაში მეტყველება საერთოდ არ ჰქონდა. ეხლა ვნახოთ ჩვენ რა დაემართა თვითონ მას და ამიტომ მოვისმინოთ კიდევაც აი ეს კლიპი. ხედი ახ
როდესაც გამოვიდა მდგომარეობიდან 140 ენაზე დაიწყო ლაპარაკი. ნახე, მოუსმინეთ. Dievo tu naktis kamus gabas, nu amule baga, kurzima teksura. Gadadis chinurze? Khanas, ototsinara, soriki konitira ko. Japonuri? Soidena sokudeino, soichine. Tveli arabuli? Sotobaichire. Ototsi sadata kunino konitsaitas. Otoritseni hajamastidi, shatkhar, janashishi, ametkhatireshi. Svatashoris laparakoms kartulatats sheutsdomlat. Shetumagati khopitaken, sheptira natun shereket, ochtin khatanan janamaki yashin, janiyashen, shena. Ekhla chvenes enebi ver gavidet, magram tviteul amenaze ლინგვისტების დასკვნები არსებობს, რომ შეუცდობლად, აბსოლუტურად, გრამატიკულად ის არა მარტო ენას ამბობს, არამედ ამ ენაზე შექმნილი ლიტერატურის, რომელიც არ უნახავს თვითონ ლიტერატურის, გმირები შეუძლია დაასახელოს. რა მოხდა? რა მოხდა ამ დროს? საიდან ვილი მელნიკოვის ტვინის პლასტიურობის ასეთი ფორმა? ვილი მელნიკოვს როცა კითხეს ეს საიდან მოხდაო, მან თქვა რომ ჩემი ტვინიო მხოლოდ და მხოლოდ ანტენაა, მე ინფორმაციას გარედან ვიღებ, გარედან მიღებული ინფორმაციით არის ეს ყველაფერი. მე პირველად პირველ ორ თვეში მხოლოდ ხუთი ენა ვიცოდი და შემდეგ თანდათანობით ჩაერთო ყველა ენები და დაიწყო მან შეუცდომლად ყველა ენაზე ლაპარაკი. სხვათაშორის ის ეხლა ცოცხალია და აქედან მთელი მე-20 საუკუნე ჩვენ იმის ზებნაში ვიყავით, რომ ტვინში მოგვენახა ადრილი, სადაც ინფორმაცია იქნა შენახული. ვილი მელნიკოვმაც კიდე ერთხელ დაგვედასტურა, რომ ტვინში ვერაფერი ინფორმაცია შენახულს ვერ იპოვი, რომ ტვინში არ შეიძლება იყოს ისეთი საცავი, სადმე მოწყობილი, სადაც ჩალაგებული იყოს რაღაც მეხსიერება. მაშინ რა არის მეხსიერება? მეხსიერება გახლავთ პროცესი, გახსენების პროცესი. რას ნიშნავს გახსენების პროცესი? გახსენების პროცესი ნიშნავს იმას, რომ ტვინი არის მდგომარეობაში, როდესაც რაღაცა ინფორმაციას ღებულობს, რომელიც ადრე ქონდა მას მიღებული, ახალ მიღებული ინფორმაციას, ძველ მიღებული ინფორმაციას უკავშირებს და გახსენებს აი ამ ძველ შედეგებს და შენ გახსენებს. მაგრამ დააკვირდით კარგად, ყველა გახსენება არაფრით ერთმანეთს არ გავს. ყველა სხვადასხვა ფერებშია წარმოდგენილი, იცვლება ფერი, იცვლება მონაწილეთა რაოდენობა თვითონ ადამიანებისა, რომელსაც ვიხსენებთ და ამასთანავე ერთად იცვლება გახსენების სიმძაფრეც. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ ინტელექტის კვლევარებმა დაიწყეს და დიდი იმედები ჰქონდათ ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებით. დღეს თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ კომპიუტერული ტომოგრაფიის და კომპიუტერების სამყაროში ვიმყოფებით. დღეს საზღვარი აღარ აქვს არაფერს. დღეს შეიძლება ადამიანს ესაუბრებოდე, რომელიც იმყოფება დაუშვათ ალიასკაზე და გონია, რომ ჩვენ გვერდშია, არც მანძილი გვაშორებს მასთან, არც დრო გვაშორებს მასთან და არც სივრცე გვაშორებს მასთან, ვინაიდან ვირტუალურ სივრცეში ვიყოფებით თითოეული ჩვენთაგანი. და სწორედ ამიტომ ღერძულა უჯრედებიდან სწორედ ვირტუალურ სივრცეში გარკვეული კომპიუტერული პროგრამით შექმნეს ჩვეულებრივი ნეირონები, რომელიც შემდეგ ცოცხალ ორგანიზმში გადანერგეს. ცოცხალ ორგანიზმში გადანერგილმა ნეირონებმა მაშინვე დაიწყეს ერთმანეთის მოძებნა, ერთმანეთთან კავშირის პოვნა და ჩვეულებრივად დაპროგრამებული შეიქმნა ახალი ორგანიზმი, რომელიც გარედან კომპიუტერულად იყო დაპროგრამებული. მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ ეს ასეთი ახალი ორგანიზმი ერთი უკვე გამოიცადა. გამოიცადა, როდესაც წყნარ ოკეანეში ნავთობპროდუქტები ჩაიღვარა დიდი რაოდენობით, მაშინ გამოიყენეს ხელოვნური მიკრობი, ხელოვნურად შექმნილი აი ასეთი მიკრობი, სინტიას სახელწოდებით ცნობილი, რომელმა თავისი სამუშაო შეასრულა პირნათლად, ლაქა მთლიანად მოაშორა ოკეანის ზედაპირს, მაგრამ ახლა ირკვევა, რომ ის ნავთობის გარკვეული ნაწილი 200 მეტრით ქვემოთ არის ამოთავსებული, მაგრამ ამ 200 მეტრზე საერთოდ ცოცხალი რაც კი არსებობდა, ყველა გაწყდა. გაწყდა იმიტომ, რომ ამ მიკრობმა გააგრძელა თავისი საქმიანობა. არ არსებობს ამ მიკრობის შემზღუდავი საშუალებები და ეხლა დიდი პრობლემაა. ამიტომ ის ახალი მიმართულება, რომელსაც დღეს ნანოტექნოლოგია ქვია, ნანოტექნოლოგია დიდ პრობლემებთან არის დაკავშირებული და საკმაოდ საწუთი მოპყრობა ჭირდება მას. დააკვირდით ეხლა აი ამ მოწყობილობას. ეს მოწყობილობა
ხარ ფჩეულებრივი რობოტი გახლავთ, მაგრამ ეს რობოტი იმით განსხვავდება ყველა დანარჩენი რობოტებისაგან, რომ ამ რობოტს პატარა 2 მმ-იანი ჭია, 2 მმ-იანი ტვინი ჩაუყენეს. ტვინი პირდაპირი გაგებით კი არ ჩაუყენეს. არამედ შეისწავლეს აი ამ ელეგანსის ჭის ტვინის უჯრედები, ამაზე ააწყვეს კომპიუტერული პროგრამა და კომპიუტერული პროგრამა ჩაუდეს შემდეგ რობოტს და რობოტმა დაიწყო ჭიისებური მოძრაობა. ისეთი მოძრაობა, რომელი მოძრაობითაც ეს ჭიები მოძრაობენ ელეგანსები. საკმაოდ სიმპატიური 2 მმ-ის ზომის ჭიები გახლავთ. დაბოლოს მე მინდა თქვენ ასეთი რამ გითხრათ. დღევანდელ ადამიანს იმ სამყაროში უხდება ცხოვრება, სადაც 60% ილუზორულია ყველაფერი. და მომავლის ადამიანის 75% უკვე კომპიუტერიდან გამომდინარე ისხოვრებს იმ სამყაროში, სადაც ვირტუალური სამყარო იქნება. ის მისი დროის უდიდეს ნაწილს ვირტუალურ სამყაროში გაატარებს. 75% რომ იქნება ვირტუალურ სამყაროში, ამ ვირტუალურ სამყაროში მასია ყველაფერი დაქვემდებარებული. მისი ბრძანებები სრულდება მყისიერად. მას ექვემდებარება ყველაფერი, ღებულობს უდიდეს სიამოვნებას. სწორედ ამიტომ ეს 75%-ის პაყოფე მას არ ეყოფა და შემდეგ მოინდომებს უფრო მეტი პროცენტით ვირტუალურ სამყაროში ცხოვრებას. აი აქ უკვე წინააღმდეგობა მოდის ჩვენ ტვინსა და ვირტუალურ მის მიერ შექმნილ სამყაროს შორის. ალბათ ეს ვირტუალური ტვინისა და სამყაროს ერთმანეთთან ურთიერთობა მომავლის დასაძლევია და ამას თქვენ ახალგაზრდები კარგად გაართმევთ თავს, მაგრამ მწუხარებით მინდა აღვნიშნო, რომ მე-17 საუკუნეში, როდესაც პირველად წიგნების ბეჭდვა დაიწყო, გეშერი ასეთი მეცნიერი არსებობდა, ამბობდა, რომ წიგნის ბეჭდვა დაღუპავსო საერთოდ განათლებასო და ინფორმაციის გადაცემის საშუალებას დაგვიკარგავსო, რომ ზეპირ მეტყველებით უფრო გადადის მეხსიერებაში ინფორმაციაო. ამას დარდობდა მე-17 საუკუნეში და დღეს ფინეთში მიიღეს კანონი, რომელთაც საშუალო სკოლაში აკრძალულია კალმისტრით წერა. ყველა ბავშვმა კომპიუტერზე ღილაკის დაჭერით უნდა ისწავლოს ასოების გამოყვანა. კომპიუტერზე ღილაკის დაჭერით მხოლოდ ინფორმაციის მიღება შეიძლება. კომპიუტერზე ღილაკის დაჭერით ასოს ვერ გამოიყვანდა თითოეული ასოს გამოყვანა, როდესაც იწერება ხაზობრივად, როდესაც სრულდება პროცესი, ეს ახალი კოგნიტიური კავშირებია თავის ტვინში. ამიტომ კომპიუტერული მიღებული ინფორმაციიდან, როდესაც ჩემთვის უცნობი სიტყვას საკმარისია ერთი ღილაკი დაარტყათ და მაშინვე წარმოვიდგენენ, რას ნიშნავს ეს სიტყვა, რომ არ შეწყვიტო ტექსტის კითხვა, ეს ვერ გაგხდი შენ ტექსტის კითხვის თანამონაწილე. ცვეტაევამ აკიბრძანა წიგნის კითხვა, იმით განსხვავდება კომპიუტერში მუშაობისგან, რომ წიგნის კითხვის დროს კითხველი თანამონაწილია იმ პროცესისა, რაც წიგში ხდება. ამიტომ მე თქვენ გისურვებთ ტვინის ვარჯიშის დროს უფრო მეტად გამოიყენოთ ის საშუალება, რომელსაც მე-17 საუკუნეში ებრძოდნენ და დღეს წიგნი ქვია. მადლობთ ყურადღებისათვის.